რადგან ვინც ყოფს ნებას მამის ჩემის ზეციერისას, იგია ძმას და დას და დედას ჩემი. დიდება უფას, დიდება უფას. სიყვარულით გვეცხოვროს მოყვასის მიმართ. ეგია თავიდან თავი, იგია ჩვენი დედაც, ძმაც, დაც, ნათესავის და ყველაფერი სიყვარულით მოყვასისა და უპირველესი მამაო სიყვარულით უფლისა, ვინაიდან უფალმა მის ხატებათა მსგავსად გაგვაჩინა ხალხო და გვწამდეს უფალი, დიდება უფას. მადლობა გამჩენ ხმეს. დავემშვიდობები მამაო. კი, დავემშვიდობები რაც კიდე. ძალიან მთელი სიხარული, მთელი გულით, წმინდა სულით გაგვაძლიეროს. მადლობა, მამაო. გაგვაძლიეროს. მთელი დედამიწის ზურგზე, ვიც ფეხი უდგია და ჰაერს უნთქავს, ყველას დავლოცავ, დღემანდელ დღეს ყველას ულოცავ, იყვენ ჯამთელი, ტამთელი, სიძლიერე და დიდხანს სიცოცხლე არ მოგაკლოთ ღმერთმა, რომ რა ერიც არ უნდა იყოს. მადლობა მამაო, მადლობა, მადლობა მამაო.